მე მაქვს ნეტერტონის სინდრომი, ამავდროულად ბაქტერია სტაფილოკოკი. ვარ 25 წლის. 15 წლის განმავლობაში ვმკურნალობდი საფრანგეთში ანტიბიოტიკებით. 15 წლის რომ გავხდი, ბაქტერია უფრო მძვინვარე გახდა და ადგილობრივი ფრანგული წამლები აღარ მოქმედებდნენ. გამოუვალ მდგომარეობაში აღმოვჩნდით. ყოველ სამ თვეში ერთხელ სეპტიცემიის გამო საავადმყოფოში ვხდებოდი. შემდეგ დავიწყეთ ინტერნეტით მოძებნა. ვეძებდით გამოსავალს ბაქტერიის სამკურნალოდ. ამგვარად აღმოვაჩინეთ ფაგები საქართველოში. მეტი არჩევანი არ გვქონდა. საფრანგეთის ექიმისგანაც თანხმობა მივიღეთ, რომ საქართველოში ჩამოვსულიყავით. პირველი კურსი 2016 წლის ივლისში ჩავიტარე. პირველ დღეს საცდელად მომცეს ფაგები. მეორე დღეს უკვე შენიშნეს, რომ კანი ნაკლებად იბრძქვნებოდა. იგი უფრო და უფრო ლამაზი შეფერილობის ხდებოდა. ჩემი კანი იყო მუქი იისფერი, წითელი. არ დამავიწყდება ექიმების მზერა, როდესაც პირველად მნახეს. ისინი შოკირებულები იყვნენ. აინტერესებდათ ამ კანს როგორ ვმკურნალობდი საერთოდ. ასე დაიწყეს მკურნალობა. მერე დედაც და ბებიაც იძახდნენ, ხომ არ გვეჩვენებაო. ეს ნამდვილად ფაგის შედეგი იყო. ის უკვე მოქმედებდა. ბოლო 10 წელია უფრო და უფრო მეტად ნადგურდება ბაქტერია ფაგების წყალობით. 6 არსებული მზა ფაგიდან 5 მოქმედებს ჩემზე. ფაგის გარეშე მკვდარი ვიქნებოდი. მე ქართულად რამოდენიმე სიტყვაც კი ვისწავლე. დიდი მადლობა.